მოგესალმებით. თქვენ უყურებთ Facebook Reviews. ამასინათ Facebook-ის გვერდებზე, უფრო სწორედ კი ერთ გვერდზე, წმინდა გოგოურ ქალური ბატალია გამართა, რომელსაც პოლიტიკური შეფერილობა ჰქონდა. ერთმანეთს ევრონაციების როზა ლუქსემბურგმა და კლარა ცეტკინმა, ახლა უკვე ჰილარი კლინტონის გემოს მქონე თამარა ჩერგოლეშვილმა და სრულიად ნაც სექტის ბარბი თინა ბოკუჩოვამ დასხეს. ყველაფერი კი აი ამ ფოტომ და სტატუსმა გამოიწვია. თამარა ჩერგოლეშვილი ამ ფოტომ აახარხარა. ფოტოზე კოხტად მჯდარი ძლევამოსილ ოპო პარტიათა ბოსები გამოსახულონ, რომლებიც ლიდერთა საბჭოს ფორმატში შეიკრიბნენ. თამარა დასცინის ამ საბჭოს, დასცინის და როგორც სისკარას დევი იტყო და ამას ხარავებს. ხარხარებ, ნუ ხმაურობთ, ლიდერთა საბჭოს სხდომა მიმდინარეობს. თამარა სარკასტული პათოსი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ნაც ბოკუჩავასკენ არის მიმართული. უნდა დაეთქვა, რომ ასე როგორ დეგრადირდით და ბურჯანაძის შალიკოს და ახვლედიანის გვერდით როგორ ზიხართო. ძნელია თამარას არ დაეთანხმო ამ შეფასებაში, მაგრამ მოდით გავარკვიოთ, რამდენად რელევანტურია ის, რომ ოპოებს ევროსაქების დედოფალი თამარა ჩერგოლეშვილი დასცინის. ცოტა შორიდან დავიწყებ. გაფორჭაკებულ და გაკოტრებულ ოპო პარტიებს ერთმანეთთან შეხვედრის და ოლიგარქთან ერთობლივი ბრძოლის იმიტაციის ორი ფორმატი აქვთ. ეგრეთ წოდებული ლიდერთა საბჭო, რომელსაც ხალხში ლუზერთა საბჭოს ეძახიან, და მეორე ინტერპარტიული ჯგუფი. ამასთან ორივე ერთი ბოდიში და გუდას ტვირია. აქაც და იქაც თითქმის იდენტური კონტინგენტი ზის. უბრალოდ ლიდერთა საბჭოში არაა ევრონაციების წარმომადგენელი, ხოლო ინტერპარტიულ ჯგუფში არის. ორივე დაჯგუფების შეხვედრები ერთნაირად კომიკურ ხასიათს ატარებს. აი მაგალითად, რუსთავი ორის ეს სიუჟეტი ლუზერთა უკაცრავად ლიდერთა საბჭოს იმ შეკრებაზეა, რომელზეც ვანის და ხონის არჩევნების ბოიკოტის საკითხი განიხილება. მაგრამ აქვე დღის წესრიგში არის მეორე საკითხიც, მეტად სასაცილო. თან ხომ ამ არჩევნების ბოიკოტი უნდათ და თან ჰოისაოცრებავ ზოგადად არჩევნებში მონაწილეობის სამართლებრივ ვალდებულებად გამოცხადებად სურთ. ხო მაგარი აჯაბსანდალია. აი ერორვიზის მეორე სიუჟეტი უკვე ინტერპარტიული ჯგუფის შეკრებაზე. ეს ჯგუფი მსჯელობს ძალიან მაგარ რაღაცაზე. კერძოდ, ციტირებ. ხელისუფლების ოპონენტები 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გაბათილებას ითხოვენ და ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს გამოვლენილი დარღვევების შესწავლას თხოვენ. აქ უკვე ევრონაციების წევრი ირაკლი კიკნაველიძეც წარმოადგენილი ლუზერთა საბჭოს დანარჩენი სასტავის, მათ შორის ბურჯანაძის გვერდით. ხო მაგარი პერსპექტიული წამოწყებაა. ევრონაციების თამარას მეთაურობით ყოველთვის ჰქონდათ პრეტენზია, რომ ჭკვიანები არიან. თამარაც წერს თავის სტატუსში, რომ თავიდანვე განწერულ უშედეგო პროცესში ბურჯანაძესთან ერთად ჯდომა ძალიან კომიკურია. შესაბამისად, თამარას მიაჩნია, რომ მიშას კლოუნ შალიკო ნათელაშვილთან ერთად სტრასბურგებს მოიგებს და ოლიგარქს მოგებულ არჩევნებს გაუუქმებს. მაგარი ჭკვიანი უნდა იყო ამას, რომ ელოდებოდე. ანალოგი რომ მოვიყვანო, ასე იქნება. თქვათ, სიყვარულის ქურმები და ღამის პეპლების კოდლა სამსახურებრივად იკრიბება ორ ადგილზე. ერთი ადგილი ცირკთანაა, ხოლო მეორე პავლოვზე. ვინმე ქალბატონი ზოია დადის ცირკთან, თუმცა კატეგორიულად არ დადის პავლოვზე. ზოიამ რომ გამოაქვეყნოს პავლოვზე შეკრებილი კოლეგების ფოტო წარწერით, თქვათ, დაბალი სოციალური პასუხისგებლობის ქალბატონებაო, ხო იქნება არარელევანტური. ხო ეტყვიან, თავად ასეთო ცირკთან ჩვენთან ერთად გახარ, ღამის პეპლად მუშაობ და რაკდემამოსილების შეტევა გაქვსო. თამარას ამ დამცინავ სტატუსზე იქვე გაიჩითა თინა ნაც ბოკუჩავა და ცირკთან დგარ უკაცრავად ინტერპარტიულ ფორმატში მყოფ ევრონაც კიკნაველიძე სთხოვა. მე ამ ქალთან დიალოგში დიდი ხანია არ შევდივარ და აუხსენი, რომ ეს ერთობლივ ღონისძიებაზე გადაღებული ფოტოა, სადაც 19 პარტია ვიყავით, მათ შორის ევროპული საქართველო. ცოდოა მართლა, ამდენი ბოღმა მავნებელია ჯანმრთელობისთვის. მადლობა წინასწარ განმარტებისთვის, ირაკლი. თამარმა აქვე მიაწუწა. დიალოგში არ შემოხვალ, თორე კრამიტებს დალეწავ. და მერე ნაციონალების ოფიციალური ფებე გვერდის ფოტო დაუდო. აი ეს ფოტო, სადაც თინა ბოკუჩავა pretty girl-ად არის დაჰაშტეგებული, ანუ მოხსენიებული. ჰაშტაგი pretty girl, კვოტები pretty girl-ებს. ასე დასცინა თამარამ თინას. თავის ხაზე იკას ევრონაცმა კიკნაველიძემაც დაუჭირა მხარი და ეს დაუწერა ნაც ბარბის. ძალიან სამწუხაროა, რომ სწორედ ევროპული საქართველოს გმობაში იპოვეს ერთმანეთი ენემა და ნინო ბურჯანაძემ. პარტიისთვის, რომელიც პროდასავლურ ღირებულებებს ერთგულობდა, ნამდვილად არ არის კარგი ამბავი. ამაზე ბოკუჩავამ სრულიად სამართლიანად მიუთითა კიკნაველიძეს. ირაკლი, ძვირფასო, თხოვე ღონისძიება აღუწერო იქნებ ერთ ბეჩავ ქალს თქო, რადგან თავად იმყოფებოდი ამ ღონისძიებაზე და შენ სად წასულ ხარ? კეთილი, გაგეშვი, არც შენთან ქონია აზრი საუბარს. მართალია თინა, როგორც ზემოთ აღნიშნეთ,
თუ ცირკთან დგომა ერთობლივია პავლოვზე დგომის გამო, სადაც მხოლოდ შენ არ ხარ წარმოდგენილი, აღარ უნდა გაუხურო კოლეგებს. ამაზე თამარამ ისევ სარკასტულ ქალურად მიუგო. მე ის მაინტერესებს, სალომე სამადაშვილმა რომ წითლები ჩაიცვა, იმას ფრითი გიორლი რატო არ დააწერე? რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ ამ ყოველივედან? ევრო ნაცებს აქვთ ეგზისტენციური ამოცანა დაცხონ ნაცებს. გვარს რომ ადამიანი გადაიკეთებს და შემდეგ ახალი მიღებული ეროვნებით რომ ყოფილ თვისტომს გააფთრებით უტევს ასე ამათი საქმე, თუმცა რამდენად გამოზდით ეს შეტევა, ეგ უკვე სულ სხვა საკითხია. მართლაც ბოგუჩავა ამ შემთხვევაში მტყვანი არაა, როდესაც რაც ზემოთ აღნიშნეთ იმ საქმიანობას ჯგუფურად ერთად ეწევი, უკვე მნიშვნელობა არ აქვს, სად დგახარ და რას აკეთებ ხოლმე ხანდახან ინდივიდუალურად. დღეისთვის სულ ეს იყო, მომავალ Facebook review-მდე.